აღმოჩენა გრაკლიანის გორაზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის არქეოლოგებმა ახალი არტეფაქტები აღმოაჩინეს. ტაძარში, სადაც ჯერ კიდევ უცნობი დამწერლობის ნიმუშებია შერჩეული, აღმოჩენილი ამჯერად თიხის კონსტრუქციას მიაკვლიეს. 9 წლის წინ დაწყებული გათხრების ადგილზე დღეს განათლების მინისტრი იმყოფებოდა. აღმოჩნდა გარკვეული სისტემა, რომელიც აშკარად რაღაც შინაარსის მატარებელია. მე არ ვამბობ იმას, რომ ეს არის მესამე წარწერა, ჯერ ამის თქმა ძნელია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის სტელის ფორმის გეომეტრიული ფიგურები, რომელიც დაგვირგვინებულია ვერძის თავის გამოსახულებით. თარიღდება იგი ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნის მიწურულითა და მე-10 საუკუნით. საქმე გვაქვს დამწერლობასთან, თანაც ორ სხვადასხვა დამწერლობასთან, რომელიც იქნა აღმოჩენილი 2015-ში და ეხლა საუბარია რაღაცა სრულიად ახალი ტიპის ხელოვნების ნიმუშთან, რომელიც შეიძლება დამწერლობასთან იყოს კავშირში, არის საკრალური დანიშნულების და ძალიან ბევრი მიზეზით არის განსაკუთრებული.